საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და კვლავ საღამო მოვიდა, თან რაღაცა ცოტა აცივდა, დიახ, რატომ არ უნდა აცივდეს რამოდენიმე დღეში უკვე ზამთარი მოდის, მაგრამ ჩვენთან ყოველთვის მაინც კარგი ამინდია და მზად ვართ მორიგი გათამაშებისთვის მეგობრებო. მინდა გითხრათ, რომ დღეს ცნობილი ამერიკელი კომპოზიტორის, შემსრულებლის და არანჟირების ოსტატის რენდი ნიუმანის დაბადების დღე. ვინ არის რენდი ნიუმანი? არაფერი, დაიბადა 1940-იან წლებში. 11 წლიდან დაიწყო სიმღერა და 12 ალბომის კი გამოუშვა და მერე თქვა, მოდიო, აბა კინომუსიკაში ვცდი ბედსო და იქიდან მოყოლებული დღემდე 76 წლის გახდა რენდი ნიუმანი, 313 ფილმისთვის აქვს დაწერილი საუნდტრეკი, 20 ოსკარის ნომინაცია, 2 ოსკარის ჩახუტებულიც კი აქვს და 50-მდე მუსიკალური ჯილდო კინო მუსიკასთან მიმართებაში. 313 ფილმისთვის აქვს დაწერილი მუსიკა რენდი ნიუმანს და აი სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო, ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2595 ტირაჟი გვაქვს 198,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 15,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. 3 2 1 დავიწყოთ. დიახ, სხვათა შორის ათეულობით ანიმაციური ფილმის კომპოზიტორიც არის რენდი, მანქანები, სათამაშოების ისტორია და მრავალი სხვა მის ნოტების ქვეშ არის. ჩვენთან კი ნოტების ქვეშ პარასკევია მეგობრებო, ორმაგი ლოტოს დღეს საღამო გვაქვს და ჩვენი ონლაინ გათამაშების შემდეგ რუსთავი 2-ზე 1 საათში უკვე 6:42-ის მორიგი გათამაშება დაიწყება და აი 6:42-ო და 6-იანი ჩამოგორდა პირველი ბურთი მეგობრებო, 2595 ტირაჟი გახსნა 6-იანმა. დიახ, 6:42-ის მორიგი გათამაშება გელოდებათ რუსთავი 2-ზე და არ გამოტოვოთ. 18 არის მეორე ბურთი მეგობრებო, 18 გაგვახსენდა 18 ლოტო.ჯიზე შედი და მოასწარი დღევანდელი 6:42-ის ტირაჟის შევსება. 660,000 ლარზე მეტი არის იქ ჯეკპოტი და ჩვენთან ჩამოგორდა ჩვენი ბოლო ბურთი, როგორც გვაქვს ხოლმე 35, მან მესამე ადგილი დაიკავა დღეს. უკვე სამი ბურთი გვაქვს, მეოთხეს ველოდებით. მოვიდა მეოთხეც, კი ბატონო, 20, ყველა ვარიანტში 24 არის მეოთხე ბურთი და დღეს რაღაცა ოქროს ბურთი საერთოდ არ მიხსენები, არც კი მიმიმართავს და ეტყობა სულ გაგვიბრაზდა და ერთხელ მაინც მოგემართადო, იქნებ ამომკვდარიყავიო, მაგრამ რამდენჯერაც ვახსენებთ, მერე პირიქით თავში უვარდება. 26 არის ბოლო ბურთი დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ, სამაგერო ძალიან კარგი ბურთები ჩამოგორდა და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია. წავიდა 6, 18, 35, 24 და 26. შედეგებს ველოდებით, ჯეკპოტის გარეშე ვარ დღეს ოქროს ბურთი არ ამოხდა, აბა 15,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია, აბა იქნებ, მოკლედ, სანამ შედეგები იქნება, კიდევ ერთხელ მეგობრებო ლოტო.ჯი შეგახსენებთ, ძალიან მაგარი საიტი, მარტივი ვერიფიკაცია და ასეთი გართობის სამყარო გელოდებათ და 6:42-ის და 5:35 ოქროს ბურთის ონლაინ შეგიძლიათ ბილეთები შეიძინოთ, სადაც არ უნდა იყოთ და როგორ პლატფორმაზეც არ უნდა იყოთ, მთავარია იყოს ინტერნეტი, პლატფორმა და თამაშის და გართობის სურვილი. 678 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 364 ლარი პარასკევს საღამოს ჩაიხუტა ერთმა თქვენთაგანმა. ასეთი ამბავი იყო დღეს. კიდევ ერთხელ 1 საათში რუსთავი 2-ზე 6:42-ის მორიგ გათამაშება გელოდებათ, აბა დროებით.